მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია, ვინ ან რა გართმევთ ამ ენერგიებს? მოდით ვნახოთ აბა. საკუთარ ენერგიას რომ უნდა გავოფთხილდეთ, აქ ორი აზრი არ არსებობს. ეს არის ჩვენი სასიცოცხლო ენერგია. მაგრამ ცხოვრების მანძილზე სამწუხაროდ ჩდებიან სიტუაციები ან ადამიანები, რომლებიც გვართმევენ ამ ენერგიებს. ეს ადამიანები არიან ეგრეთ წოდებული ენერგოვამპირები. მოდით ნახოთ აბა. თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია რა მიმართულებით მიდის? და საერთოდ როგორ ხედავს, როგორ ხედავს კარტი თქვენს ენერგიებს? მოდით მე ახლა დავიხმარ ოშო ძემ ტაროსაც. მოვიტანე ჩემი ოშო ძემ ტარო. ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? ჩვენს ენერგიებზე, ხო, და ენერგოვამპირებზე ჩვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს სიტუაციები შეიქმნას ისეთი, რომელმაც ჩვენი ენერგიები წაიღოს. ამიტომ უნდა გავუფრთხილდეთ ამ ჩვენს ენერგიებს და არ უნდა მოვექცეთ. სხერპლად არ უნდა ვიქცეთ, გესმით? აი, ასეთი ენერგოვამპირების ხელში. არ უნდა ვიქცეთ სხერპლად. ესე იგი, თქვენი ფიქრები, აბა ვნახოთ, თქვენი ფიქრები საით მიდის? თქვენი ფიქრები ეს იგივე ენერგია. როცა რაღაცაზე ვფიქრობთ, ან ვინმეზე ვფიქრობთ, ჩვენ იმ მიმართულებით ვაგზავნით ჩვენს ენერგიას. საითაც მიდის ფიქრები, იქით მიდის ენერგიაც. ანუ ჩვენ დაუნებურად ხდება აი ამ სიტუაციების თუ იმ ადამიანების გამოყვება ჩვენი ენერგიით. რამდენს გამოგვიცდი ალბათ, რომ რაღაც უცბად დაღლილობას ვგრძნობთ, იცით? იმიტომ რომ რაღაც აი ვერ ვაკონტროლებთ ხოლმე ჩვენს ემოციებს, ჩვენს ფიქრებს და ვფიტავენ. გესმით? ენერგიებისგან ვფიტავენ აი ესეთი ფიქრები. ზოგი უიღბლობაზე ფიქრობს, ზოგი თავის ქმარზე ფიქრობს, ზოგი შეყვარებულზე ფიქრობს, ზოგი ვიზე ფიქრობს, ზოგი რაზე ფიქრობს და ასე ვიფიტებით. ამიტომ ჩვენს ენერგიებს უნდა გავუფრთხილდეთ. კოსმოსიდან მოდის სასიცოცხლო ენერგიები ჩვენთვის და ამ დროს ჩვენ ამას ვანიავებთ. ვანიავებთ. აბა ვნახოთ ჩვენი ფიქრები, ჩვენი ენერგეტიკა. ჩვენი ფიქრები, ჩვენი ენერგეტიკა. აი აქ ჩანს, ნახეთ. თქვენი ემოციები. ფენი ემოციები რაღაც თავს გრძნობთ თითქოს შებოჭილად, რაც მოსვენებას გიკარგავთ. არადა ხედავთ, რომ თქვენი ახლობლები თუ მეგობრები უფრო ლაღად გრძნობენ თავს, თითქოს თქვენ არ შეგწევთ უნარი, რომ თქვენი ცხოვრება უფრო კარგად, უფრო ბედნიერად წარმართოთ და აი ეს გაღელვებთ, ეს განერვიულებთ. შეიძლება თქვენ ცხოვრებაში იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ხელს გიშლიან ჩვენი ცხოვრების ბედნიერად წარმართვაში. ესეთი ადამიანები არიან ენერგოვამპირები. შეიძლება დედა იყოს, მერე რა? შეიძლება мама იყოს. მშობლები ზოგჯერ ვერაცნობიერებენ, შვილებისგან ისე მიაქვთ ენერგია. მოდით ნახოთ აბა, ხშირად არიან ისეთი მშობლები, რომლებიც შვილს ძალიან მკაცრად ექცევიან, ძალიან აი როიტყვენ გასახანს არაძლევენ. ასეთი შვილები ძალიან უბედურად გრძნობენ თავს ასეთი მშობლების ხელში. ვნახოთ აბათ გამოსავალი. თქვენი მყოფებით აი ესეთ ძილბურანში, იცით, ჯერ კიდევ გძინავთ და ვერაცნობიერებთ თუ რა მდგომარეობაში იმყოფებით. თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად გარდაუვალია ახალი ციკლი დაიწყება, ახალი პერიოდი დაიწყება. ეს იქნება თქვენი გამოღვიძების პერიოდი. თქვენი გამოღვიძების პერიოდი. თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია. აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია. თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია. აქ ჩანს წყლის დედოფალი,
სხვა რა დაგჩენიათ? ღებულობთ კოსმოსიდან ენერგიას, იმიტომ რომ ხედავთ, რომ რაღაცნაირად სუსტდებით, იცით, აი ასეთი ადამიანების მხრიდან. Და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ფლობთ მედიტაციურ ტექნიკას და ხართ ზოგადად სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. ძალიან კარგი, ბუნებრივად თქვენ თვითონ მიხვდით, რომ აი ასეთ ხერხებს უნდა მიმართოთ, რომ აი ასეთი გზით მაინც გაძლიერდეთ. ვინ ან რა გართმევთ ენერგიას? ნახეთ, დესტრუქციული კარტია მოვიდა, ეს არის ტრანსფორმაცია. თქვენ ცხოვრებაში არის რაღაცა სიტუაციები თუ სიტუაცია, შეიძლება ადამიანებიც, რომლებიც გართმევენ ენერგიას. ეს არის ტრანსფორმაცია. გინდა თუ არ გინდა, უნდა მოხდეს ეს ტკივნეული გარდაქმნა, თქვენი ცხოვრების რაღაცა შეცვლა, ცვლილება. ამის შესაძლებლობა გექნებათ თქვენ, რომ შეიცვალოს ეს ცხოვრება თქვენი. გექნებათ ამის შესაძლებლობა, ჩემო კარგო, ჩემო ძვირფასო. და დგება თქვენ ცხოვრებაში ისეთი პერიოდი, როცა დინებას გაყვებით, იცით, ცხოვრების დინებას, თქვენს ბედს მიენდობით და ეს იქნება სანდოდ იგრძნობთ თავს, იცით, სანდოდ. აბა ვნახოთ, ვინმე თუ არის თქვენს გვერდით, ვნახოთ. აქ ჩანს, რომ აი ხუთიანი ციფრია, რაღაც ისეთი დიდი სურვილი, განთავისუფლების, თქვენი გადარჩენის, ასე ვთქვათ. აი ნახეთ, შემოქმედით გიჭერთ მხარს, ცეცხლის მეფე. შემოქმედით გიჭერთ მხარს, თქვენს მხარეს არის. თქვენ პოულობთ თქვენს თავში ენერგიებს, ძალებს, რომ გადაარჩინოთ თქვენი თავი. ძალიან კარგი. მივესალმები ასეთ ადამიანს, რომელიც თავის გადარჩენაზე ზრუნავს. მოდით ვნახოთ, აბა თქვენი ფიქრები საით მიდის, რა სიტუაციისკენ მიდის. როგორ ხედავს იმ სიტუაციას? მოდით ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას? 1 2 3 3 აქ ჩანს ორი პიროვნება. ერთი ჩანს ქალბატონი, მიდის თქვენი ენერგია აი ამ ორი პიროვნების მიმართ. ქალბატონი და მეორე კიდევ ძალიან მკაცრი და ცივი მამაკაცი. და შუაში არის ესეთი ორიანის მონეტები. ეს არის გაუთავებელი ურთიერთობა აი ამ მამაკაცებთან. ტაროში ეს არის უსასრულობა, რომ არ სრულდება, აი გაუთავებელი. და თქვენ გინდათ, აბა რას ისურვებდით ამ ურთიერთობაში? ვნახოთ, აბა რას ისურვებდით თქვენ ამ ურთიერთობაში? ამ ურთიერთობაში თქვენ ისურვებდით ბედნიერებას. კი ბატონო, ბედნიერებას. და თქვენს გულში არის აი ეს პიროვნება, ნახეთ. თქვენს გულში არის პიროვნება მამაკაცი, მონეტების მეფე. ეს მამაკაცი მოიაზრება თქვენს გულში, როგორც აი სერიოზული, შეყვარებული, რომელთანაც თქვენ აი ვიზუალიზაციის საშუალებით, პრინციპით, თქვენ მიდიხართ წარმოდგენებში და წარმოგიდგენიათ, რომ ამ ადამიანთან აი დიდი სურვილი გაქვთ, მოკლედ ამ ადამიანთან დაოჯახების. მაგრამ რა ვუყოთ ჩვენ ამ ადამიანებს, ამ ორ ადამიანს, რომელიც ხელს გიშლით თქვენ? დესტრუქციული ძალები მოდის ფაქტიურად ამ ორი ადამიანისგან თქვენ ცხოვრებაში. ერთი არის მამაკაცი, მეორე არის ქალბატონი, რომლებიც აი ანადგურებენ თქვენს ემოციებს, თქვენ ცხოვრებას, აი ყველანაირად, ფიზიკურად, მორალურად. ამ ადამიანებიდან მოდის გამანადგურებელი ენერგიები თქვენი მისამართით. აი ნახეთ, ოთხიანის ხმლები ამოვიდა. ფიქრობთ რანაირად, როგორ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას? თქვენი ფიქრები არის მხოლოდ ეს. ნახოთ, შევეკითხოთ, ეს შეკითხვა დავსვათ. როგორ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას? შვიდიანის მონეტები, აქ ჩანს ცოტა ისეთი გრძელვადიანი მოლოდინი. დღეს და ხვალ ეს არ მოხდება.
არ მოხდება დღეს დახვალ, აბა ვნახოთ რა მოხდება. რაღაცას იმედი გაქვთ, თქვენ იცით, საქმიანობის. რაღაც აი, ნახეთ, ვალეტი გული, ეს არის იმედი და საქმის დაწყების. ნახეთ, საქმის დაწყების იმედი. აბა როგორ გაგიმართლებთ თქვენ ამ საქმეში? როგორ გაგიმართლებთ? აი ძალიან მაგრა გაგიმართლებთ. ათიანის კვერთხები საქმესთან მიმართებაში, მაგარი გამართლება გაქვთ თქვენ. მთავარია უბრალოდ აქტივობა, არ დაგეზაროთ, მიაწექეთ საქმეს. დიდება უფალს, ნახეთ, ორი ტუზი ამოვიდა საქმესთან დაკავშირებით. მინდა გაჩვენოთ საქმესთან დაკავშირებით. აი საქმესთან დაკავშირებით შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ სადღაც მობილურში, ღრმათ რომ არავინ არ გაჩხრიკოს და არავინ არ წაგიშალოთ. აი ეს პროგრამა, ერთგვარი პროგრამა, თქვენი ბედნიერება ფინანსების მიმართულებით, საქმიანობის მიმართულებით, თქვენი საქმე, გესმით, თქვენი საქმიანობა. ამისი დიდი იმედი გაქვთ, მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს დღეს დახვალ არ მოხდება, არც ერთ კვირაში და არც ორ კვირაში, მაგრამ ამისთვის უნდა დაიწყოთ უკვე ფიქრი და მზადება. ვნახოთ აბა პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, როგორ არის თქვენს მიმართ გამსჭვალული. ცხრიანის მონეტები, პიროვნება, რომელიც თქვენზე ფიქრობს, არის მარტო. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი ნახეთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს პიროვნება არის მარტო და ფიქრობს თქვენზე. თქვენ ამოხვედით როგორც დასაოჯახებელი ადამიანი, დასაოჯახებელი ქალბატონი. იცით რა არის, აი რაღაცა მარტო, მარტო სული ქალბატონი ხართ. შეიძლება იყოს მეუღლე, დაოჯახებული ყოთ, მაგრამ აი მარტო გრძნობთ თავს. ეს არის სევდიანი ადამიანი, სევდიანი ქალბატონი. ვნახოთ გამართლება ამური ადამიანის, ვნახოთ ამური ადამიანის გამართლება ცხოვრებაში. დესტრუქციული ძალები მოდის ამ ურთიერთობიდან, დესტრუქციული და გამანადგურებელი ემოციური რაღაცა ისეთი ძალები. ეს არის ისეთი ურთიერთობა, რომელიც აი ნახეთ ნერვული ისა ემოციური გარღვევა ჩანს თან ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. და რატო, რა შეიძლება მოიტანოს ამ ურთიერთობამ თქვენთვის, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ ურთიერთობამ, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ ურთიერთობამ. ეს არის მოლოდინის რეჟიმი, გესმით, მოლოდინი. ეს სამიანის კვერთხები ამოვიდა, ორიანის კვერთხები ამოვიდა, ორივე არის მოლოდინი. პიროვნება, რომელიც დგას და გაგვირდებათ, სიტუაციის შეცვლას აგვირდება. და ეს კი გზისკენ, ეს პიროვნება იყურება გზისკენ, მოლოდინის რეჟიმშია თითქოს თქვენგან. და ვნახოთ თქვენს პირად ცხოვრებაში რა ხდება, რა გიშლით ხელს, რა გიშლით ხელს. ავადმყოფურად დგას თქვენს მიმართ ქალბატონი. აი ეს გიშლით ხელს დღის გზაზე, დღისით მოხდება რაღაცა ისეთი ენერგიების წაგლეჯვა, დიდი უსიამოვნება ამ ქალბატონის მხრიდან. ხუთიანის მონეტები, უსიამოვნება, თითქოს ფულთან დაკავშირებით რაღაც. აი ნახეთ ორიანის ხმლები ამოვიდა, ორიანის ხმლები ამოვიდა გზასთან დაკავშირებით. თითქოს გზაზე გინდათ გასვლა, გზაზე, და ამ გზაზე გასვლაში გიშლით ხელს რაღაცა სიტუაცია, თითქოს ფინანსური მხარე გიშლით ხელს, თითქოს ქალბატონი გიშლით ხელს. და აქ რა შეკითხვა კიდევ, რა გართმევთ ენერგიას და რა გზაზე უნდა გახვიდეთ, რა იქნება თქვენთვის მშვიდობიანი გზა. აბა ვნახოთ რა გართმევთ ენერგიას, ეს უკვე გავიგეთ. და აბა როგორ უნდა მოახერხოთ თქვენთვის მშვიდობიან გზას, როგორ ხედავს კარტი. აი ეს პასუხი, ეს შეკითხვა იყოს, თქვენთვის მშვიდობიან გზას როგორ ხედავს კარტი.
თქვენთვის პირდობიან გზას, როგორ ხედავს კარტი. თქვენთვის მშვიდობიან გზას, როგორ ხედავს კარტი. საღამოს გზაზე ჩანს. Ну, ай ძალიან მაგარი კარტი ამოვიდა. 1 2 3 4 5 6 7. 7 არკანი ამოვიღე ხალხო. 7-ვე, ესე იგი ნახეთ. თქვენი მომავალი. თითქოს რაღაცას დამსახურებულად ღებულობთ სამყაროდან. თქვენი მომავალი. მამაკაცი დგას თქვენს გვერდით. როგორც საყრდენი, როგორც თქვენი ზურგი, როგორც თქვენი როგორ გითხრათ, აი აზრების გამზიარებელი, თქვენი გვერდში მდგომი. ნახეთ, შეხედეთ 4-იანის კვერთხები, რაღაც თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, ბედნიერება, სტაბილური ბედნიერება. შემდეგ ჩანს თქვენ, ჩანხართ თქვენ, აი აქ უკვე გამოჩნდით, ნახეთ. აქ უკვე გამოჩნდით, აი მოდით აი ასეთნაირად. როგორც ოჯახში მყოფი ქალბატონი, მაგრამ შეყვარებული. და აი ნახეთ საღამოს გზა და საღამოს გზაზე დიდი ბედნიერება. საღამოს გზაზე დიდი ბედნიერება. ფაქტიურად დიდი პროგრამა შედგა. ესე იგი, მოდით შევაჯამოთ, თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა ორი პიროვნება. ძალიან ისეთი ახლო პიროვნებები, ერთი მამაკაცი, რომელიც ძალიან ახლობელია და გიშლით ხელს, ძალიან დესტრუქციული ძალაა, თვითონ პიროვნება სიბრაზე, პიროვნება დესტრუქციული ძალა. აი რაღაც აი ესეთი, რომელიც ნერვებს გიშლით. არანაკლებ ნერვებს გიშლით ქალბატონი, ესეც დესტრუქციული ძალა. შემდეგ გამოჩნდა გზასთან დაკავშირებული პრობლემები. ეს პრობლემები არის არამარტო ადამიანის მხრიდან, არამედ თვითონ ფინანსური პრობლემაც არის გიშლით ხელს. მაგრამ მომავალი ჩანს თქვენი ძალიან კარგი. რვიანის მონეტები. ამ მომავლისთვის თქვენ უნდა იაქტიუროთ. ეს მომავალი არის თქვენს ხელში. აი ნახეთ, თქვენი აქტიურობა არის აუცილებელი ამ მომავლის თქვენ აი მოსაახლოვებლად. გესმით, თქვენს ხელთ არის ეს მომავალი. თუ არ იაქტიურებთ, მაშინ ეს მომავალი დარჩება, ხო? აი ესე დარჩება, ინფორმაციაც დარჩება. მაგრამ ჩანს რაღაცა ძალისხმევა არის საჭირო თქვენი მხრიდანაც. ეს ერთი თქვენი მომავლის არკანი და ესეც მეორე თქვენ და ვიღაცა მამაკაცი ჩანს. მამაკაცი შავგრემანი მამაკაცი ეს თქვენ და თქვენ ერთად. მიზნის მიღწევა, სტაბილური ბედნიერება, ერთად ყოფნა. რაღაცა კონდიციამდე მიაღწევთ ბედნიერებას და რაღაცა ჩერდება. თუმცა იმდენად დიდი ბედნიერებაა, რომ რა ვიცი, განვითარებას აი მაქსიმალური კულმინაცია განვითარების ბედნიერების. და საღამოს გზა, რაღაცა საღამოს გზა ჩანს. თითქოს საღამოს გზაზე ხდება შეხვედრა ამ მამაკაცთან, ამ პიროვნებასთან საღამოს გზაზე. ესე იგი, ეს ერთი პროგრამა, ეს ერთი, შეგვიძლია დასკრინოთ, შეინახოთ, პიროვნებასთან შეხვედრა და პიროვნებასთან ბედნიერების აგება. ეს არის ერთი პროგრამა და მეორე პროგრამა, აი ეს არის თქვენი მომავალი, რომელიც თქვენ თვითონ უნდა გამოჭედოთ თქვენი აქტივობით. ეს არის აქტივობის აუცილებლობა და აი ეს არის ბედნიერება. შედეგი 3 არის უკვე შედეგს, რო ხედავს ადამიანი, აი ამ აქტივობის შედეგს. და ეს უკვე ხო შედეგზე შედეგია, უკვე ტუზია, ხო, რაღაცა სიახლე, ახალი რაღაცა მოვლენა, ახალი სიტუაცია, რაც იწყება თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, რაღაც კარგი რაღაცა მოდის თქვენკენ. თქვენ იმსახურებთ ამას, იმიტომ რომ თქვენ დღეს ძალიან ისეთ მძიმე სიტუაციაში ხართ, დესტრუქციული ძალების
გარემოცვაში, ესე იგი თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგეტიკა. ეს არა შემეშალა, საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგიაც. ხო, ამაზე ვსაუბრობთ. თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია, ვინან რა გართმევთ ენერგიას, აი ეს. ესე იგი, ვიდეო ჩაიწერებ ასეთი სათაურით, თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგია, ვინ ან რა გართმევთ ენერგიას. Და ჩვენ გამოვარგვიეთ, ვინ ან რა გართმევთ ენერგიას, თქვენი ფიქრები, საითაც მიდის, ისიც დავინახეთ, ვინ დგას თქვენს გვერდით ბოლოს. Და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ჩემოკარგო და აღსრულებოდეთ ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში პირდაპირ რეზონირებულიყოს. დაალაიქეთ ვიდეო ქვემო, დააწკაპეთ მოწონებაზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, უკვე მადლიერების გამოხატულება ძვირფას ინფორმაციის სანაცვლოდ. რაც შეეხება ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო, კარტი, ოშოცენტარო, ორაკული ან რომელიც გნებავთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. როდის, როგორ, რანაირად, ვისთან და ვინ შემოუშვა თქვენ ცხოვრებაში, ვინ გაუშვა და ასე შემდეგ. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ქვეცნობიერის დონეზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.